აღზრდა და რელიგია, ბოლო თავის მესამე ნაწილი. Arts ეკონომიური მხარე და არც სხვა რაიმე გარეგანი არ წარმოადგენდა ჩემთვის ამურსავალ წერტილს, საიდანაც უნდა დამეწყო განჯა, რათა გამეთავისუფლებინა თავშესაფრის ბავშვები მათთვის ჩვეული უხეშობისა და სიბილწისაგან, რასაც განაპირობებდა მათი შინაგანი გაფუჭება და გაველურება. თითქმის შეუძლებელი იყო თავიდანვე გაკეთილშობილება მათი სულისა, გარეგანი წესისა და ზრდილობის თავზე მოხვევა ან კანონ განწესებათა ჩაგონებით, რითაც ისინი თავშეკავებულობის გამო უფრო მშორდებოდნენ და მით ჩემს საწინააღმდეგოდ განვაწყობდი მათ ბუნებრივ ველურნიის. ასე რომ ბავშვებში უპირველეს ყოვლისა უნდა გამეგუძებინა თავად სული, მართალი და ზნეობრივი განწყობილება სულისა, რათა ამ გზით უფრო მოქმედნი, ყურადღებულნი და ნების დამყოლნი გამხდარიყვნენ ისინი. უნდა მიყოლოდი იესო ქრისტეს ამაღლებულ პრინციპს, თავდაპირველად სული უნდა განმეწმინდა, რათა გარეგანიც განწმენდილიყო, და თუ ოდესმე ეს პრინციპი ცხოვრებაში დამტკიცებულა, ეს უდაოდ ჩემ საქმეში მოხდა. სამართლიანობა მოითხოვს, რომ ქრისტესთან მივიყვანოთ ჩვენი ახალგაზრდობა. ქრისტე სიხალულ დაადგავს მათ თავის უღელს და თავის თავსაც.